ბათუმის ზონდერი მერი ხალხის მტერი. რატომ დააწერეთ? იმიტომ რომ დამილეცა ჩემ ძალიან ძვირად შეღებული ნარგავები, არ მაცალა ვადა რომ ისინი ამეწია, დამილეცა და გამილახა თანამშრომელი გაბატონ. ეს ყველაფერი გააკეთა ღამის 12 საათზე სიბნელეს მიფარებული. გაგრა 2012-2013 წლიდან გახსნილი მაქ ჩემ ყოფილ ობიექტში შაურმის კაფე ბარი. იმის გამო რომ ტენდერი გაიყიდა ამ გაზონებთან დაკავშირებით, მერიამ ვიქნა უარი მაგიდების დათმის ნებართვაზე. მაგიდები ალაგებული ხდებოდა, უკვე ნებართვა გასული ხდებოდა ვადა და მქონდა მხოლოდ 2 მეტრიანი ლამაზ-ლამაზი კიპაროსები. შენიერი დედოფლებივით კიპაროსები ხდებოდა, 10 კიპაროსი ხდებოდა. აჩიკო, შვილო, მე ასე მიმართე. ყველა მექსიკის საზღვარზე ხომ არ გავირეკებით, რა იქნება მეტი? უკვეცი შრომის საშუალება მე თვითონ. ეხლა შე მექსიკა და პოლიტიკა არ დამიწვა ახალი თორე განანე ფიცოდეო. ეს გაიპარაკეთ არჩილ ჩიქოვან. არჩილ ჩიქოვან. აი ახალი მის ვისაუბრეთ და მივსდევ ალა სამსახურში შეშლავდეთ და თან ვისაუბრები ძალზარა. ნუ გამრაჟებული წავიდა, მე გული დამწა ძალიან, რომ ამაზე როგორმე რომ ვიმოქმედო მეთქი, ავიღე და გავაკეთე ბარენი, რომ თქვენ გაქვს ზოაში ეს ბანერი, რომელზეც მე წავაწერე. ჩვენ ხშია ჩვენ გვინდა მუშაობა, ჩვენ გვინდა არსებობა. ჩამოიარა დაინახა, მე ვეძებ გაბრას და დადგა იქანე, გამოიძახა ხალხი, ვიღაცები მოვიდა, ესაუბრა, ესაუბრა და მე გავარ და ვუყურებ, მივიდე არ მივიდე. ესაუბრა, ესაუბრა და წავიდა, დაიშალა ყველა. დაიშალა, დაიშალა და უცდი საღამოდ შვიცადე რამე რო არ მოხდავდეთ და წავედი სახლში. რამის 12 საათზე ნემს დაკეთებს გამაყოჩებლების მეხობს, იბალიდი ვარ მეორე ჯგუფის. მირეკა მაგვიძებ თანაშენ და მეორე ბათანოვა და გვიშვა და რა ხდებ გაგვესხენ ეწავენ ყველაფერს და თანამშრომა ქალბატონ სამეშვილის დედაზე ლამზირაზე ხელი აწია. მოვიდა პატრული, მალე მოვიდა პატრული და გაშეშ დაგვიძებ რა ხდებ მერი ალახ უკანონო იმას ყოთო. აი ქალბატონ იმ რატო ჩოკო ვადა გვაკოცემული 20 დღე უკვე კიდევ ქონდა 9 დღეა გასული 17 და და შემდეგ შემოვიდა მუნიციპალური ინსპექცია, როცა თქვენ მერს ელაპარაკეთ, ხო, ჩიქოვანს იმ საღამოს. დილით შემ მესაუბრე საღამოს დამესხე. ნუ გაგვრეკავთ ყველა მექსიკის საზღვარზე მე. და ამაზე გაბრეზა. ნუ გადაურეკეთ პლუს ამას სპეციალურ საგამომძიებლო სამსახურსაც. ო, ავიღებ, ავიღებ, რადგან იმას საშე, ახლა ვის შეგიძლია თაბა და არ დაიწყო გამოძიება. გამოძიება დაიწყო, მაგრამ ჯეტაათით მის პირველი ნაბიჯი გადადგა, მეორე არ გადაუჭია. ჩვენ ძალიან შორსაა იქედა რომ ხუჩა გადავკეთოთ. მე თვითონ ქალაქში ბოძრაობ ბოძოსაფეთი და მინდა რომ იყოს საველისუფლო ზა ვესალმები ამას და დავდიოდი. და ამიტომ გეუნია მე უსვან ხარს რომ მე 1 მეტრო აი ნახეთ 5 მეტროა დარჩენილი. 1 მეტრო ფაქ აი ნახეთ როგორ არის სხვა აღებული. გავაკარე რომ ბათუმის ზონდერი მერი ხალხის მტერი მე. 4 დღე მე აქ მაგა თავზე 2-3 პოლიცია. ისე ვგვია ამის 10 საათზე თქვენ დაგავალეთ. მოვიდა მერის იურისტები და მოხსენი არ მოხსნიო კაბატონი აშირება კაბატონს აშკარად მენაჯერს. და შეადგენდეს 5000 ლარით უნდა დაგაჯარიოს. და სასამართლოში კი იუარეს. ეს და 1000 ლარზე ჩამოვიდა, მოიტყვე 5000, მოიტყვე 1000 ლარი. ორა შეგავატე მაგრამ მუშოს შეჩევითი აი პრივილეგიები. იმას კი ამას არა. ყველა პარტას და უბას მიშენი იყოს ორი ადამიანი. საკვარისია, ნახევარისადი ჯორკო გამოიტანდა. დადგე, უკვე დაგადგება ზედაქართველოს სამსახურის წარმომადგენელი. აფერუ მაშვასკაცო. ასეც დაგადგე, ხო? დაფიქსი. მაგრამ დაფიქსიების მერე ხდება რა შერჩევა. ნათლი მამობის მამებლური პოლიტიკა, ნეპოტიზმი რჩება. ვისია ეს ჯორკო? თქვენია? თუ ის. ანუ კორუფციას ამ გვაქვს აქმე? კორუფცია და ნეპოტიზმი ერთრულად, რა თქმა უნდა. იმიტომ იმ ნეპოტიზმში ყველა ხახაცით გარკეთება, გარკვეული ნაწილი კორუფციით კეთდება. ჩემი ქვეყანას მიდის რუსული ტოტალიტარიზმისგან, რუსული ბიუროკრატიზმისგან, რუსული კორუფციისგან და რუსი ჩექმის ქვეშ რომ დაიწნახოს.